წიგნის საახალწლო ფესტივალი იმართება თბილისი მოლში სამი დღის განმავლობაში ორგანიზატორები უმასპინძლებენ ყველა ასაკის მკითხველს. წარმოდგენილია მხატვრული, საბავშვო, სამეცნიერო და სასწავლო ლიტერატურა ფასდაკლებით, ასევე სპეციალური სასაჩუქრე პაკეტები. მოწვეული სპიკერები კი თემატურ ლექციებს ჩაატარებენ. წიგნის საახალწლო ფესტივალი 10 წლის იუბილეს აღნიშნავს და გეპატიჟება თბილისი მოლში 19, 20, 21 დეკემბერს. აქ მოსულ სტუმრებს დახვდებათ მრავალფეროვანი და საინტერესო არჩევანი საახალწლო შეთავაზებებთან ერთად. წარმოდგენილია არაერთი გამომცემლობა, რომლებიც თავიანთ მნიშვნელოვან და საინტერესო წიგნებს წარმოუდგენდნენ მკითხველს. გამომცემლების და წიგნის გამომრცევლებლის როლი ძალიან დიდია, განსაკუთრებით ფესტივალის პერიოდში, როდესაც საშუალება გვეძლევა ერთ სივრცეში მრავალფეროვანი მხატვრული, საბავშვო, სამეცნიერო ლიტერატურით წარვდგეთ ამ შემთხვევაში მკითხველის, მომსვლელი სტუმარის წინაშე და ვფიქრობ, რომ დღევანდელი მრავალფეროვნად გვაქვს წარმოდგენილი ჩვენი ლიტერატურაც.